თავი 21-ე. უფალმა იზრუნა სარაზე, როგორც ნათქვა მიქონდა. ის გაუკეთა უფალმა სარას, რასაც ამბობდა. დაასრულდა სარა და უშვა აბრაამს მისი სიბერიზე დანიშნულ დროზე, რომელიც დათქმული ჰქონდა მისთვის ღმერთს. უწოდა აბრაამას სახელად ისაკ თავის ძეს შეძენილს, რომელიც უშვა მას სარა. წინადაცვით აბრაამა ისაკი თავისი ძე 8 დღისა, როგორც ნაბრძანები ჰქონდა მისთვის ღმერთს. 100 წლის იყო აბრაამი, როცა შეეძინა მას ისაკი თავისი ძე. თქვა სარა: სასაცილო გამხადა ღმერთმა, ვინც კი გაიგებს ამ ამბავს, ყველა დამცინებს. თქვა: ვინ ეტყოდა აბრაამს, შვილებს ძუძუს მოაწოვებსო სარა, და მაინც ვშობე მისი სიბერის ძე. წამოიზარდა ბავშვი და მოსყიდეს ძუძუს. გადაიხადა აბრაამა დიდი პურობა იმ დღეს, როცა ძუძუს მოსყიდეს ისაკი. დაინახა სარამ, რომ დასწინოდა მის შვილს შვილი ეგვიპტელი აგარისა, რომელმაც უშვა იგი აბრაამს. უთხრა სარამ აბრაამს: გააგდეს ყმაქალი და მისი შვილი, რადგან ვერ უნდა დაიდოს წილი ამ ყმაქალი შვილმა ჩემ შვილთან, ისაკთან ერთად. მეტისმეტად შეაწუხა აბრაამი ამ ამბავმა თავისი შვილის, ისმაილის გამო. უთხრა ღმერთმა აბრაამს: ნუ სწუხარ ყმაწილზე და შენს ყმაქალზე, ყველაფერი გაუგონე სარას, რასაც გეტყვის, რადგან ისაკით დაგეწყება შთამომავლობა. ყმაქალის ძესაც ხალხად ვაქცევ, რადგან შენით ესლია იგი. ადგა დილა ადრიანა და აბრაამი, აიღო პური, ერთი მათარა წყალი და მისცა აგარს. ზურგზე შეუსვა ბავშვი და გაუშვა. წავიდა ქალი და ხეტიალობდა ბერშებას უდაბნოში. გაუთავდა მათარაში წყალი და დასვა ბავშვი ერთი ბუჩქის ძირას. წავიდა და დაჯდა თავისთვის მუშურებით საისრეზე, რადგან იფიქრა ბავშვის სიკვდილს ვერ უყურებო. იჯდა მუშურებით და ხმამაღლა ტიროდა. მოესმა ღმერთ ხმაწვილის ხმა, დაუძახა აგარს ღვთისანგელოზ მაციდან და უთხრა: ნუ გეშინია, რადგან მოესმა ღმერთ შენი ყმაწვილის ხმა იმ ადგილიდან, სადაც არის. ადექი, აიყვანე ყმაწვილი ხელში, რადგან დიდ ხალხად ვაქცევ მას. აუხილა მას თვალი ღმერთმა და დაინახა ქალმა წყლიანი ჯა. წავიდა წყლითა ავსო მათარა და ყმაწვილს დაალევინა. ღმერთი იყო ყმაწვილთან, გაიზარდა და უდაბნოში დამკვიდრდა და მშვილდოსანი შეიქნა. დასახლდა ფარანის უდაბნოში და მიუყვანა მას დედამისმა ცოლი ეგვიპტელთა ქვეყნიდან. იმ ხანებში იყო, რომ უთხრეს აბრაამს აბიმელექმა და ფიქოლმა, მისმა მხედართ მთავარმა: ღმერთია შენთან ყველა საქმეში, რასაც აკეთებ. ახლა შემომფიცე ღვთის სახელით, რომ არ მიმტყუნებ არც მე და არც ჩემს მონაგარს და მოდგმას. როგორც მე გექცეოდი კეთილად, ისე შენც მოგვექეცი კეთილად მე და ამ ქვეყანას, სადაც მდგმურად ახარ. უთხრა აბრაამა: გეფიცები. საყვედურობდა აბრაამი აბიმელექს წყლის ჭის გამო, რომელიც მიტაცებული ჰქონდა აბიმელექის მორჩილთ. უთხრა აბიმელექმა: არ ვიცი ვინქნა ეს საქმე, შენ არაფერი გითქვამს ჩემთვის, მეც არაფერი მსმენია დღემდე. აიღო და მისცა აბრაამა ცხვარძროხა აბიმელექს და შეკრეს კავშირი. ცალკე გამოასხა აბრაამა ფარიდან 7 ბატკანი. უთხრა აბიმელექმა აბრაამს: რა არის ეს 7 ბატკანი ცალკე რომ გამოასხი? უთხრა აბრაამა: მიიღე ჩემგან ეს 7 ბატკანი მის დასტურად, რომ ჩემი ამოთხრილია ეს ჯა. ამიტომ უწოდა ამ ადგილს ბერშება, რადგან აქ შეფიცეს ერთმანეთს. შეკრეს კავშირი ბერშებაში. ადგნენ აბიმელექი და ფიქოლი მისი მხედართ მთავარი და დაბრუნდნენ ფილისტიმელთა ქვეყანაში. დარგო იალღუნი ბერშებაში აბრაამა და ახსენა იქ უფლის საუკუნო ღმერთის სახელი. თქმურობდა აბრაამი ფილისტიმელთა ქვეყანაში მრავალი ხანი.